ბოლო პერიოდის განმავლობაში ელექტრომობილების წარმოება, რა თქმა უნდა, ბერმა ტრადიციულმა ავტომწარმოებელმა კომპანიამ დაიწყო, მაგრამ გამოიკვეთა ერთი უცნაური ტენდენციაც. ელექტრომობილების წარმოება დაიწყეს ტექნოლოგიურმა კომპანიებმაც, იმათაც, რომელთაც ადრე მაგალითად ავტომობილის შექმნის სურვილი არასოდეს არ ექნებოდათ. ერთ-ერთი ასეთი ტექნოლოგიური კომპანია არის ჩინური Xiaomi, რომელიც ჩინეთის მასშტაბით არის იმ მასშტაბის ტექნოლოგიური გიგანტი, როგორც მაგალითად Apple არის ამერიკაში. Xiaomi აწარმოებს აბსოლუტურად ყველაფერს, რაც შეგვიძლია უაფიქრდეს, იქნება ეს smartphone, ტელევიზორი, მასივარი, სარეცხვის მანქანა თუ სხვა ნებისმიერი რა. ამჯერად Xiaomi-მ უკვე წარადგინა და ბაზარზე გაუშვა თავისი პირველი ელექტრომობილი, რომლის სახელწოდება არის Speed Ultra 7, SU7 შემოკლებით, სახელი ნამდვილად ფუტურისტული და უცნაურია, ისეთი როგორიც მაგალითად Xiaomi-ს მოხდებოდა. ეს ავტომობილი უკვე გაყიდვაში ჩაშვებულია, მისი შეკვეთა შეიძლება რამდენიმე ერთეული მოხმარებელსაც კი ჩააბარეს და როგორც პირველი შეფასებიდან ჩანს, მან საკმაოდ დიდი ყურადღებაც კი დაიმსახურა მოხმარებლისა და მათ შორის კრიტიკოსების მხრიდანაც. კი, კონკრეტულად დაიმკვიდრებს თუ არა ეს ავტომობილი ადგილს ავტომობილ ბაზარზე და საერთოდ Xiaomi-ს სხვა ავტომობილები, ამას დრო გვიჩვენებს, მაგრამ კონკრეტულად ამ ავტომობილთან დაკავშირებით, როგორც ჩანს, უკავშირი არის საკმაოდ დადებითი ჯერჯერობით. მაინცამაინც უარყოფითი ფიდბექი არ ყოფილა, ადამიანები ამბობენ, რომ საკმაოდ ხარისხიანი მანქანაა, დიზაინითაც ის საკმაოდ ლამაზი და გამართულია, რაც გასაგებია, რადგან ის Porsche-ს არის მსგავსებული, ხოლო Porsche დიზაინი, როგორც ყველამ ვიცით, არის ფაქტობრივად სრულყოფილებასთან ძალიან ახლოს. კი, და ერთგვარი ბენჩმარკი დიზაინში თუ შეგვიძლია აღვნიშნოთ. ასევე ძალიან ბევრი საინტერესო ვიდეოც გავრცელდა, სადაც უშუალოდ დეტალებთან ყურადღება არის გამახვილებული და როგორც ჩანს, build quality, ანუ ხარისხი აგებულების ამანქანის არის ძალიან კარგი და გაცილებით უკეთესი ვიდრე მაგალითად Tesla-ს. Tesla-ს კრიტიკოსები როგორც წესი სწორედ ამას ამბობენ, პირველ რიგში, რომ მაგალითად ავტომობილის პანელებიც კი არ არის წესი არ ერთმანეთთან შეერთებული, როგორც ჩანს, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში Xiaomi-სთან ასეთი პრობლემა არ გვაქვს, მაგრამ თავარი განსაზღვრელი იმისა, დაიკავებს თუ არა ეს კომპანია ადგილს გლობალურ ავტომობილო ბაზარზე და საკუთარ ნიშს თუ იპოვის, იქნება ფასი. ამ ეტაპზე ამ ავტომობილის ფასი მერყეობს 30-დან 42000 დოლარამდე, რაც გაცილებით იაფია ვიდრე მისი პირდაპირ კონკურენტების Tesla-ს ან Porsche-ს ავტომობილები, რაც სავარაუდოდ იქნება სწორედ ის განსაზღვრელი წერტილი. თუ Xiaomi მოახერხა, რომ 30-დან სიტყვაზე 40000 დოლარად დადო ის ხარისხი, რომელსაც პირობითად დებს Tesla ან მიმსგავსებული იმ ხარისხისა, რომელსაც დებს Porsche, მაშინ სუმცირე ჩინეთში ჩემთვის პირადად გაუგებარი იქნება, თუ რატომ არ აირჩევს ადამიანი Xiaomi-ს, რომელიც ადგილობრივი მისთვის კარგად ნაცნობი ბრენდია, იმ ავტომობილთან შედარებით, რომელიც ჩინეთში განსაკუთრებით გაცილებით ძვირიღეთ, ვიდრე მაგალითად ევროპაში, რადგან ვიცით ჩვენ, რომ ტარიფები მუშაობს ჩინეთში ერთი და ჩინეთს უც ახალისოს ადგილობრივი წარმოება ყოველთვის. და არის სუბსიდიები თავიანთი წარმოებლების. საბამისად ჩინური პროდუქტები უფრო იაფია, ხოლო იმპორტირებული გაცილებით უფრო ძვირია, ვიდრე სხვა ქვეყნებში. რა თქმა უნდა, თან ამას დამატებულიც, რომ Xiaomi-ს ეს ელექტრომობილი არის რეალურად ჭკვიანი გაჯეტი და მოწყობილობა, რომელიც იდეალურად ინტეგრირდება Xiaomi-ს სხვა პროდუქტებთან და როდესაც მაგალითად მოქალაქეს სახლში აქვს Xiaomi-ს მიერ წარმოებული smartphone, ტელევიზორი, მაცივარი, სარეცხვის მანქანა, კონდიციონერი და იქვე ელექტრომობილიც, ყველაფრის მართვა მას შეეძლება ერთი აპლიკაციიდან. ეს გამარტივებული ცხოვრება კი რა თქმა უნდა ყველა ძალიან მოსწონს და თანაც Xiaomi შესაძლოა ჩვენთვის არ იყოს დიდად საყვარელ ბრენდთან ასოცირებული კომპანია, რადგანაც დიდი ხანი არ არის ქართულ ბაზარზე წარმოდგენილი, მაგრამ ჩინეთისთვის Xiaomi, როგორც ვთქვი, ისეთივე საყვარელია, როგორც მაგალითად ამერიკელებისთვის Apple-ის. შესაბამისად, ეს სენტიმენტური განწყობა, რა თქმა უნდა, მისი ძლიერი მხარე შეიძლება იქნეს აზიის რეგიონში. აქვე კომპანიის ფილოსოფიაზეც უნდა ვისაუბროთ, რომელიც დგას რეალურად სიმარტივეზე, მინიმალიზმზე და ელეგანტურობაზე. გარდა ამისა, კომპანიას ძალიან მარტივად აქვს განსაზღვრული სამოქმედო გეგმა, რომელიც სწორედ ხელმისაწვდომობაზე გადის და თუ კი რა თქმა უნდა Xiaomi მომავალშიც მოახერხებს მსგავსი ხარისხის და დონის პროდუქტების შექმნას ისეთ ხელმისაწვდომ ფასად, როგორც მაგალითად SU7 შექმნას, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ელექტრომობილების და ზოგადად ავტომობილების ბაზარზე Xiaomi შესაძლოა ერთ-ერთ საკმაოდ სერიოზულ და მსხვილ მოთამაშედაც კი ჩამოყალიბდეს. კი, Xiaomi-ს გენერალური დირექტორი სხვა ჩვენს ამბობს, რომ კომპანია სწორება აქვს Porsche-ზე და Tesla-ზე და პირდაპირ არ მალავს ის არაფერს, ამბობს, რომ სწორედ ამ კომპანიებისგან უნდა ვისწავლოთ, რაც ნახოთ როგორ გამოვა. განსხვავებული რაღაცების სწავლა შეიძლება ნამდვილად როგორც Tesla-სგან, ასევე Porsche-სგან. თუმცა ერთი რაც ფაქტი ის არის, რომ ინვესტორები როგორც ჩანს, Xiaomi-ს ამ გადაწყვეტილებას აფასებენ დადებითად, რადგან ავტომობილის წარდგენის დღეს, მხოლოდ წარდგენის დღეს აქციის ფასმა იმატა 15%. მანამდე, როცა უბრალოდ
თქვა შაომიმ რომ ახალ ავტომობილს გამოუშვებ და მანამდე ისე რაც გაზრდილი იყო ეს მაჩვენებელი შესაბამისად 15% კუმულაციურად გაზრდილი. ინვესტორმა სამბავი იცოდა რეალურად. კი, გაცილებით მეტია და 15%-იანი ზრდა მიუთითებს იმაზე რომ როგორც შანსი იქნება დაინტერესება. დაინტერესებაზე კი კიდევ ერთი დეტალი მიუთითებს 27 წუთში, მას შემდეგ რაც დაანონსა ავტომობილი და დაიწყო გაყიდვები 27 წუთში შაომიმ გაყიდა 50000 ერთეული ავტომობილი, რაც შესანიშნავი მაჩვენებელია, მაგრამ ცხადია 50000-ზე შაომი არ გაჩერდება, რადგან მომდენო წლების განმავლობაში დაანონსებული აქვს კომპანიას რომ ის დააბანდებს 10 მილიარდ დოლარს არც მეც არც ნაკლებს ელექტრომობილების წარმოების მიმართულებით და შესაბამისად ის მიზანი რომელიც აქვს ამ კომპანიას რომ ტოპ 5 წარმოებულში შევიდეს სოფლიოში შესაძლოა გარკვეული პერიოდის შემდეგ მართლაც ვიხილოთ რადგან ტენდენციები რომლებიც ავტომობილო ბაზარზე ბოლო წლებში არსებობს ნამდვილად იცვლება და ტრადიციულ ავტომწარმოებელ კომპანიებთან ერთად ჩვენ ხედავთ უკვე ახალ კომპანიებს რომლებიც არასდროს არ აწარმოებდნენ ავტომობილებს მაგრამ ეს ნოუ-ჰაუ რთული ასათვისებელი არ არის როგორც ჩანს და შესაბამისად მათ კარგი ავტომობილების შექმნა შეუძლიათ.